Yargılamamıştır. Ne yapıyorsun? Ay Bilile. Ცრილია ო გითხრეს ხო? ნახე, ყოჩახშენა. ნახე, ნათი მოეწონა. ხო, ეს რა პოსივით არის ნახე. გაუსწორდა ლილეს კატები. ბიო ბიო ბიო. აუ ეს მაგარი ლამაზი კატაა. ხვა ალ მაგარია. ეს რა ჯიშიაო? ბენგალო. მეტი მოიფერე ლილე მეტი. Ასუსავს, ნათი, ვერაფერს ვერ უძავს ეს კატას ასუსავს. სრამე არის თმარი მეორე მერტმანეც. ნუ ლამის მაგის ხელაა კატას ასუსავს ისე. მაგარი, აიო, მარტო ამის ვისხი და მოსვამდა. ის შეეშინა, თუ შეყუში შეეშინა, მაგრამ